ვისი ნუ ერთი რა, სად წავიდა ეს მძღოლის კაცო რა. ნახო აბა, ნახო. ერთი მოდი მე ჩავჯდები და უკვე ნელ-ნელა უნდა გავეშურო აქედან რა. ხო და მეგობრებო, გამარჯობათ, მე ვარ მისტრაშა და დღეს გივლენებით შემდეგი ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში მეგობრებო, მოკლედ, მე ვარ პრეზიდენტი საქართველოს და მალე უნდა შევხვდი ამერიკის პრეზიდენტს, ესე რომ ჩემ მძღოლს დათვრა და ჩაეძინე, ესე რომ ეს თვითონ წავალ და მაგას გავაგდებ სამსახურიდან. ესე გავხსნათ მანქანა, ჩამოვწიოთ და მე თქვენ დაგპირდით აუცილებლად, რომ გადავიღებდი ახალ სერიას და ახალ რუბრიკას, ესე რომ ვიღებ. მოკლედ ეს რომ ჩავიდეთ ეხლა ქალაქში, მოდი მოვნიშნოთ თან მანამდე ადგილს. თუ მოკლედ სად უნდა შევხვდეთ პრეზიდენტს. თუ ჯერ პრეზიდენტს შემდეგ ეპიზოდში შევხვდები, ეს ჯერ ჩემ სახლში ჩავიდეთ რა, აი აქ არის ჩემი სახლი. ჩავალ ეხლა მეც. მაგას ტარებელი ქონდა მე დიდი ხანია ვიცი და უდრესად მძღოლი ატარებს, მაგრამ მძღოლი დათვრა და გავათავისუფლებ მას აუცილებლად. და მანამდე მოკლედ პრეზიდენტი ვარ, რომ ვინც ვერ მიხვდით აქამდე, დავთქვი კიდეც, მაგრამ მაინც. ხო. და ამ ვიდეოზე თუ მოაგროვებს ბევრ ნახვას და ბევრ ლაიქს ეს ვიდეო, აუცილებლად დავდებ შემდეგ ეპიზოდსაც რა. თან დაუყოვნებლივ მალე. დავდებ ახალ ვიდეოსაც რა. ესე როგორც ხედავთ, ძალიან კარგად ვიცი ტარება. კი ნაღა მავარია მომივიდა, მაგრამ ნელა უკვე წავედით რა. თუ გინდათ რომ ეს მოდპაკი გადმოწეროთ, რომელსაც მე ვთამაშობ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და თუ გინდათ ტუტორიალსაც გადავიღებთ, როგორ გავაკეთოთ ეს მეპები. ხო. აუ, აქ საცობი არის ბიჭო, ახლა მე მეფე ვარ ბიჭო და პრეზიდენტი და შემიძლია ესენი გავაქრო, მაგრამ ეხლა მშვიდობიანი. არ მინდა შარი, არ მინდა რა, მოკლედ დღეს არ მინდა რა შარი, რადგანაც პირველი ეპიზოდია, მაგრამ ამათ ნახე კამერები ხო უყურებს რა, ამათ თავებს წააჭრიან მალე. ჩვენ ჩავაჭიოთ ჩვენ აქ ჯარიმები რაღაცა ჩვენ არ გვაინტერესებს. ესე რომ ჩავაჭიროთ ჩვენ მაქსიმალურად, მაგრამ არ მინდა თან ავარიაში რომ ვხვდე და დავილეწო. ხალხი რას იტყვის ბიჭო, ტარება არ იცის არხელა კაცმა. ან რა საჭირდა თუ ტარება არ იცოდა. ცოტა გალაგა, მაგრამ დაიკიდეთ. ჩამოვედით უკვე ავტობანზე, აქ უკვე შეგვიძლია მართლა კარგად მივაჭიროთ გაზს. გაზში გავთხარე ბიჭო, გაზში ფეხები. ახ, იმედია ბევრი გზა არ დავრჩა და მალე ჩავალ რა. ნუ ეს საქართველო არ არის, ეს ამერიკაში ვარ ჩამოსულები და შემდეგ ეპიზოდში მე მანამდე პუტინმა მეთქი და ტრამპმა მიქირავა ერთი საცხოვრებელი ადგილი და იქ დავრჩები სხვანიდელ შეხვედრამდე. ხო. და უკვე შეიძლება მალეც დავბრუნდე ჩემს იმაში. აუ, რაღაცა შეცდომით ხდება. აქ როგორ გადავიდი? ბიჭო, აქ რანაირად გადავიდი? ეს რა ადგილია? ეს მეგობრებო, შევხვდებით რა, მოკლედ როდესაც მივალ. გავაგრძელოთ. ნუ ცოტა მანქანა კი მიმელაწა, მაგრამ დაიკიდეთ რა, მაინც ახალს ვიყიდი შემდეგ ეპიზოდში, ესე რომ დაიკიდეთ ეს მანქანა. და აბა რა, ხა წავედით უკვე ჩემს სახლში, სადაც და თოვლს მაისში, შუა მაისში, არა უშავს. ცივი მაისი არა ვქნათ და ანუ გააჩერე ბიჭო, გააჩერე. თუ წინ არის იმედია მოსატრიალებელი თორე გამო. კაი, აქ არ არის მე მგონი. ბიჭო, კაი რა, ესეთი ნამდვილი, აი მძღოლი სად დაგჭირდა ხო? ხო გაზიხარ რა? მძღოლი სად გჭირდება მაინც? მე რო არ დავდივარ და არ მოვგზავრობ ახლა პირველად ჩამოვედი ამერიკაში და უკვე არ ვიცი რა ძალიან კარგად ეს ადგილები. ჩემი მძღოლი გამოთრა და დაეგდო ლოგინზე ძინავს ახლა. აი იღვიძებს ნახავს რომ არ არის სამსახურში. აუ ეხლა მართლა გავაქრობ რა ამათ, დამილეწეს მანქანა. მეჩქარება რა ეხლა ძალიან მეძინება და დაღლილი ვარ თან. კაი, აქ უნდა შევუხვიოთ. აუ, ხა მათ მართლა გავაქრობ ძმაო. კაი, მე ძმაო აქედან შემიძლია სიარული, თქვენ ნუბებო თქვენ. გაზს მაინც მიაჭრით, მე ჯარიმები ისე შინიათ ამ ნუბებს. ხო და აუცილებლად კომენტარებში დაწერეთ ჩემი ხმა კარგად ისმის თუ არა, ნუ ან თუ გავაგრძელო, მოკლედ თუ ყველაფერი კარგად არის და თუ გავაგრძელო, დაწერეთ პლიუსები, თუ რაღაცა და დაწერეთ მინუსები. ძმაო რა, დრიფტერი არის ეს მერსედესი? დამღუპა ზათინ ამან. შემდეგში ბენვეთი წამოაგიდი. დამლეწა ამან. მე მერსედესი მიჩვენე, მაგრამ რა იგიდეთ. ბენვეც კაია. ოლი მოული. რა ხდება აქ? ღმერთო, რა ხდება? აუ, აქ მაგარი თოვლია. მივაჭიროთ ცოტა გაზი, მივაჭიროთ და ესე შემოვაყენეთ ჩვენ სახლში. ეს რას აკეთებს ბიჭო წრიულზე? ძალიან დაწეული მაქვს ხო მანქანა? აა ბიჭო, თუ მაძლევს ამ სახლს ვიყიდი რა. ბიჭო, ვერ ვყიდულობ? კაი, არ უშავს, დაიკიდეთ. ნუ ეგეთ დავჯები. ჩამოვედით, მოკლედ აქ არ ვიცი რატო ვერ შევდივარ, რა გასაღები არც ამithვია, მაგრამ დაიკიდეთ რა, აქ დავრჩევი ამ სახლში, მე ყველაფერი ჩემი გამოდის. აქ ხო და ესეთი ამბებია რა. მოკლედ სანამ მოდი გავიტასავებ ცოტას. ხო, ცოტას გავიტასავებ. ესე გავიტასავ ცოტა და კიდე და აქ უკვე დავასრულებ ეპიზოდს და შემდეგ ეპიზოდში უკვე წავალთ და შევხვდებით ტრამპს. ერთ აქ მივაყენებთ თან და ხო და უკვე ო რა ნამაზი ნაძვის ხე გვაქვს. კაია. ხო და მოკლედ ამით გემშვიდობებით, ესე რომ აბა ჰე და აბა ჰო, უეჭველი ბევრი ლაიქები, ბევრი ნახვები დააგროვეთ, რომ გადმოვიდეს შემდეგი ამ ესე ვთქვათ პრეზიდენტის შემდეგი ეპიზოდი. აბა ჰე და აბა ჰო.